ჯეოსელი წარმოგიდგენთ. 2021 წელს გადაღებულ დოკუმენტურ ფილმს 2011 პორტირება. გახსოვთ როგორ გადახვედით ჯეოსელზე? თებერვალი იყო, ხო? ხო, თებერვალში დაიწყო. 2011 წელი იყო. თებერვალი. 16 წლის ვიყავით. 10 წლის წინ, ხო? მაგრამ მე არც საიდან არ გადმოსულა თავიდანვე ჯეოსელი მქონდა პატიოსნად. მაშინ რადიკალურად ცვლიდი ყველაფერს. ვცდილობდი რაღაცნაირად გავგზეოდი საკუთარ თავს. რაღაც ზე მომენტი იყო, ვერასდროს ვერ დავავიწყებ. პორტირებამდე, სანამ ჯეოსელზე გადმოვიდოდით, მათ სუფევდნენ სხვა ქსელები. 1000 შეზღუდვა იყო, არც ინტერნეტი, არც არაფერი. ისეთ სერიოზული საუბრების დროს გამთიშვია ტელეფონი. გავტანჯეს ამ მობილურმა კომპანიებმა და ზოგის არ იჭერდა, ზოგს ეთიშებოდა. მაგრამ ბოლოს ჩუმად გავჯეოსელდი. არა, მოიცა ჩავრთავ. გათავისუფლდი მაღალი ტარიფებისგან, დაბალი ხარისხისგან, დაფარული ხარჯებისგან და შეზღუდვებისგან. გაერთიანდი ჯეოსელში შენივე ნომრით. და მიიღეთ 5 საათის სასაუბრო დრო 5 ლარად.